საქართველოში დემოკრატიის გადარჩენის დროა. Ამ სახელწოდებით სტატიას ფრანგული გამოცემა Le Monde აქვეყნებს. Ევროპული იმედები, რომელიც სხვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებში სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებას უკავშირდებოდა, სერიოზულად გაცრუებულია პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის სულ უფრო ავტორიტარული ქმედებების გამო. Ამ კვირაში ის ბრიუსელს სტუმრობს, ეს ფაქტი გამოყენებული უნდა იქნას იმისთვის, რომ 2003 წლის ვარდების რევოლუციის ლიდერს აუცილებლად განუმარტონ ის, რომ მისმა მთავრობამ უნდა შეწყვიტოს მაქინაციები, რომელსაც ის ოქტომბრის არჩევნების ფალსიფიკაციისთვის მიმართავს. Statis autoris განცხადებით შეტევის მთავარი სამიზნე სააკაშვილის მოწინააღმდეგე ბიძინა ივანიშვილია. Ნათქვამია სტატიაში. Სტატიაში ასევე საუბარია ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევაზე და ჯარიმებზე. Statis autoris Sir Graham Whitsonia. Ის ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის დეპუტატი და ლიბერალ-დემოკრატების და რეფორმატორების ევროპული პარტიის ხელმძღვანელია.